თავიდან ვითხარი, როგორც არ ვიცი რა რაღაც ამბავი, რაღაცა მომიფეს რომ კარგად მოყავ. საბიზაშვილო, გადაწყვიტეს ზღვის საყვარელი. იმიტომ რომ შეწირა მწვანე. მე იკრიბა ყველა რამე რომ შენ სადევიდოდენ იმ შიშორე სიგელე კუზა ვეინ მანქანა ყავრენ უთხრა ბიზაშვილებსა. მოდი შევჯდეთ ყველა კუზავას რეწევიდე და მოუგოჯეს ეს სხვა ფეხები. შეაგეს კუზავაზე, შეხვდნენ კუზავაზე სულ ყველა და წევიდნენ. შავი გამოცვლილი ზეთი ქონია თურმე კუზავაზე. განმოპურნებული ეს ამერიკანგლე ეცხვარი თურმე ამ შავ ზეთში. რომ მივიდე, უი მამაო სასე რა ფერ მიუყვანოთ ეს ვერ გაწვიდეს ვერამე ისევე ამ შოფერმა წვრილი შლანგით გადმეიღო ბენზინი გაასუფთავა ცხვარი სამი კრუგი დაარტყეს სალოცავს შეიყვანეს მამაოსთან. მამაო ეწიგნი მე-12 ფურცელი რო გადაფურცლა, ერთ რქაზე ერთი სანთელი მიაწეპა, მეორე რქაზე მეორე, გააკრას პიჩკა და უჰუო რო დეიძახა ცხვარმა. გარუწა მამაო, გაკიდებული ქონდა ერთ ძვერზე ცეცხლი. რომ მეიქრო თავპირზე ეს ცეცხლი და შამოუბურდა ამ ხალხს და რა დააშავა თქვენმა გვარმა ამის თანა ღმერთმა ცხვარი აფეთქდა თქვენი დედა. გამოდენა სულ ყველა გარეთ. ეს ამბავი რომ მოუღევი ერთ მამაოს, იმან თქვა რომ ამ სალოცავშიო სამი მღვდელი გამოვიდა წყობილებიდან. რანაირად მე ვთქვი. მივით მეიყვანეს ცხვარიო და 10 ლიტრიანი ბენზინი ყოფილა შიიდო. მოხსნი ამ ბენზინს თავი და ამ ცხვარს სულ არ შეუწოვია ეს ბენზინი. ე კანს რო უწვავდა თურმე ე ბენზინი, სულ ასე ხტოდა ე ცხვარი. რო დაარტყვევი ეს სამი კრუგი სალოცავს მიიყვანეს მამაოსო, ე ცხვარი ხტის კაცო ვეღარ მიაწევ ეს სანთელი. ერთმა მამაომ იმ გვერდიდან დეიკავა, მეორე მაქიდან და მესამე მოუკრას პიჩკა და გარუწა სამივე თურმე. ის მერეო ჩვენ სალოცავში გვაქო კვერთხიო 1.20 აქვს სიგრძე. იქედან რო კიდე ამ კვერთხის თავზე ვაწებენ მოკიდებულ სანთელს და ასე უკიდებთ ცხვარსო, თუ აფეთქდება მისი პატრონიო და ცოტა. საწყალი მამაოები და დაურუწია თურმე მე.